ბუტა რობაქიძის საქმესთან დაკავშირებით გავრცელებული კადრები დამონტაჟებულია, აცხადებენ დამოუკიდებელი სასამართლო ექსპერტიზის ცენტრის ვექტორის ექსპერტები. Ორი დღის წინ გავრცელებული ვიდეო კადრების ავთენტურობაზე მათ უფლებადამცველთა გაერთიანების ოფისში იცაუბრეს. აუდიო ვიდეო ჩანაწერების ფონოსკოპისტის მარიკა ტოკლიკიშვილის განცხადებით ასევე ეჭვს იწვევს პოლიციელების არაადეკვატური რეაგირება ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლის დროს. Ან ეჭვს გამოთქვათ უფლებადამცველთა გაერთიანება და ექსპერტები, რომ ეს გავრცელებული კადრები არათუ გამორიცხავს პასუხისგებლობას, არამედ პირთა წრეს იმ დამნაშავეებისა, რომლებიც იქ იყვნენ აფართოებს. ვინაიდან აშკარად და ნათლად ჩანს, რომ აქ არის სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაული დაუხმარებლობა. მე-11 წამზე აშკარად არის კადრის ცვლილება, ეს უკვე ერთი მონტაჟი. ეს უკვე ნიშნავს, რომ მასალაში მონტაჟია. შემდეგი, რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, გასროლა. როდესაც ეს პოლიციელი ახორციელებს გასროლას, იარაღის მიმართულება არის ისეთი, რომ მითუმეტეს რომ იმ მომენტში უკვე ნაწილი ახალგაზრდების უკვე დააწვენილი ყავთ ძირს, ამ მიმართულება ყველა ადამიანის სიმაღლეს უნდა სცდებოდეს. ამიტომ მე შეუძლებლად მიმაჩნია, რომ ეს ვინმეს მოხვედრო და ესტყვია.